29 ნოემბერს ცხაშორის მუნიციპალიტეტის სოფელ წაღვლიდან გატაცებული ამბროსი კაპანაძე და გენადი ბასიკოვი კვლავ ცხინვალის მილიციის წინასწარი პატიმრობის იზოლატორში რჩებიან. სოფლის ტერიტორიული ორგანოს რწმუნებულის თქმით, ცხინვალის მხარეს დაკავებულებთან დაკავშირებით სასამართლო პროცესი ამ დრომდე არ გაუმართავთ. არ გამოუხიას. ელოდებიან სასამართლოს, ცხინვალში სასამართლოს და ალბათ ესეთი მისმით ის შინაურული ოსებთან იქ შინაურული მოლაპარაკება, რომ იქნებ მალე ჩატარდეს და ჯარიმა გადაახდენონ და გამოუშვან ჯარიმის საფუძველზე მერე. და ოჯახს თუ დაუკავშირდნენ ამ დროისთვის და რა ხდება ოჯახში? ოჯახს არა, არ დაკავშირებიან ოჯახს. თვითონ ისინი დაკავებულები. დიახ. თუ ის დაკავებულები ხო. დაუკავშირდნენ? დაკავებულები დაუკავშირდნენ, ხო. დიდი ნაცნობობა აქვთ ეხლა ოსებსა და ამ ეხლა ხო და ისე რომ დაჭირებით არაფერი არ უჭირთ, საჭმელი და სასმელი კარგი გვაქვთო. უბრალოდ ამას ელოდებიან აი სასამართლოს. შეგახსენებთ, რომ რუსმა მესაზღვრეებმა სოფელ წაღვლიდან ორი ადამიანი მაშინ გაიტაცა, როდესაც ისინი საქონელს მწყევსავდნენ.